პარიზში აღნიშნავენ 100 წელს საფრანგეთის მიერ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის აღიარებიდან. პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი პარიზს სტუმრობს და ამ თარიღთან დაკავშირებულ ღონისძიებებში იღებს მონაწილეობას. მან დღეს ღირსების მედლით დააჯილდოვა ქართველი დიზაინერი, ბალენსიაგას კრეატიული დირექტორი, დემნა გვასალია, როგორც ქართული დიასპორის გამორჩეული წარმომადგენელი. დაჯილდოების ცერემონია სწორედ ბალენსიაგას მოდის სახლში გაიმართა. დემნა გვასალიას ეს ჯილდო ერგო მოდის სფეროში წარმატებული მოღვაწეობის და საზღვარგარეთ საქართველოს პოპულარიზაციაში შეტანილი პირადი წვლილისთვის. სოფლიოსთვის ხართ დემნა გვასალია და ეს არის უდიდესი მიღწევა. მე ვარ ძალიან ბედნიერი, მეძლება საშუალება, რომ თქვენ გადმოგცეთ ეს ჯილდო, რომელიც არის დაფასება იმ ყველაფრის, რაც თქვენ შეძელით და რასაც მიაღწიეთ. ისე მოხდა და ეს დაგეგმილი არ იყო, მაგრამ ეს ხდება 27 სექტემბერს. ის დღე, რომელიც ალბათ თქვენთვის არის კიდე უფრო მძიმე, ვიდრე სხვებისთვის, ვინც არ გაიარა ეს პერიოდი, მაგრამ სოხუმის დაცემის დღე არის მთელი საქართველოსთვის ის დღე, რომელიც გლოვის დღე არის დღესეც, ჩვენი დროშები დაშვებულია. მაგრამ მე რომ დღეს აქავარ თქვენთან და იმისთვის, რომ ეს სახელმწიფო ჯილდო გამოგცეთ, ეს ნიშნავს, რომ სადღაც ჩვენ მაინც უკვე გავიმარჯვეთ.